ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებში ნაბადის უბნის სახელით საკრებულოში მანდატის მოპოვებას ცეზარ წულაია შეეცდება. Იგი საინიციატივო ჯგუფმა წარადგინა. Მისი საარჩევნო შტაბი სამეგრელოს ქუჩაზე განთავსდა და ფუნქციონირება უკვე დაიწყო. Ცეზარ წულაია გამარჯვების შემთხვევაში ინფრასტრუქტურული პროექტების დაგეგმვასა და განხორციელებას აპირებს. Მე ვაპირებ აქტიურად ვიმუშაო იმ საკითხების დაგეგმვაში და განხორციელებაში, რომელიც აწუხებს ჩვენს უბანს და ზოგადად ქალაქს. განსაკუთრებით ინფრასტრუქტურული საკითხები. ჩვენ შევისწავლეთ ყველა ქუჩა, თუ სად რა პრობლემაა. მოახდინეთ ამ პრობლემების დიფერენცირება სირთულის მიხედვით, სიმწვავის მიხედვით და ამ და სხვა კრიტერიუმების მიხედვით დავიწყებთ ზრუნვას ამ საკითხების მოგვარებაზე. არის საკითხები, რომელიც მოითხოვს მხოლოდ კეთილნებას და ნაკლებ ფინანსურ შესაძლებლობებს და რომელიც უფრო ადვილად მოგვარებადია, მაგალითად ის, რომ მცირე უამინდობის შემთხვევაში, რომ თქვა დენი არ წავიდეს, ამის მოგვარება ალბათ შედარებით მარტივად შეიძლება მოხდეს. Მე როგორც განათლების სფეროს წარმომადგენელი აუცილებლად მინდა შევეხო ჩვენი ადგილობრივი თვითმართველობის დამოკიდებულებას სასკოლო ინფრასტრუქტურის მიმართ. ამ მხრივ აქტიურად ვაპირებ ჩავერთო ამ საკითხების მოგვარებაში, რამე თუ სკოლები საჭიროებენ ინფრასტრუქტურის გამოძიებას, აგრეთვე სხვადასხვა პროგრამებში შეიძლება მოსწავლეების ჩართვა ადგილობრივი თვითმართველობის მეშვეობით, რომ მოხდეს მათი სამოქალაქო ცნობიერების ამაღლება. ჩვენ აქტიურად უჭერთ ხარს ბატონ ცეზარ წულაიას, რადგან ის მას ძალიან კარგი ურთიერთობა აქვს ახალგაზრდებთან და ვფიქრობ, რომ გულთან მიიტანს იმ პრობლემებს, რაც გააჩნია ჩვენი უბნის ახალგაზრდებს. ცეზარ წულაია ქალაქ ფოჩში 1970 წელს დაიბადა. 1987 წელს დაამთავრა მე-11 საჯარო სკოლა. ამავე წელსვე ჩაირიცხა თბილისის ტექნიკურ უნივერსიტეტში, რომელიც 1993 წელს ტექნიკოსის სპეციალობით დაამთავრა. 1996-2005 წლებში ტექნიკურ კოლეჯში მათემატიკის მასწავლებლად მუშაობდა. 2005-2007 და 2010-2011 წლებში იყო ნაბადის უბნის მართვის ტერიტორიული ორგანოს უფროსი. 2011 წლიდან დღემდე არის მერვე საჯარო სკოლის დირექტორი.